Irakli kegna venzia aris asevert venis tumarim. Irakli ragu itkhra archevnebis shedegebma Amerikis Shtetebulis Shtatebis shesakheb. Ari qo mkholod saprezidento archevnebi da sainteresoa partiebis mdgomareobis analizis da aseve tkven kommentari rasakvirvelia gvainteresebs sagareo gundtan dakavshirebitats. Მიესალმებით მაყურებელს. ახლა ჩვენ ნახეთ რამდენიმე მონაკვეთი წარსული ინაუგურაციებიდან და აი პრეზიდენტმა რეიგანმა თავის დროზე თავის ინაუგურაციის სიტყვა დაიწყო იმის აღნიშნით, რომ აი ახლა რას ვაკეთებთ, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი ამერიკაში, მაგრამ მსოფლიოში არის ბევრი, ბევრი ხალხი, რომელსაც არ აქვს საშუალება, რომ დემოკრატიული წესით აერჩიოს თავის ხელისუფლება. ეს 1991 წელს, მაშინ ქართველებიც მაგ დღეში ვიყავით. და აღსანიშნავია, რომ ბევრს გაუჩნდა კითხვის ნიშნები ამერიკაში ამ პროცესთან დაკავშირებით თვითონ, ხო, ბოლო პერიოდმა ბევრი ამერიკის მომხრე დატოვა გულგატეხილი იმ კადრებმა, რაც ჩვენ ვაშინგტონში ნახეთ, მაგრამ ჩვენ ამ ცუდ კადრებთან ერთად აუცილებლად უნდა გვესმოდეს და დავაკვირდეთ შინაარს ამ ყველაფერს უკან, რაც მოხდა. ჩვენ ნახეთ, რომ რეალურად ის პრობლემა, რაც ჩვენ გვედგა, ხო, აი და ახლაც გვიდგას, რომ ინსტიტუტები არ გვაქვს, სასამართლო არ გვივარგა, რეალურად რა გვინდა, კარგად დავინახეთ ამერიკაში, სადაც ყველა ინსტიტუტმა იმუშავა გამართულად, ვიცე-პრეზიდენტის ინსტიტუტმა, სასამართლომ, წარმომადგენელთა პალატამ, სენატმა, და რაც მთავარია, ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზია, სისტემები, ინსტიტუტები არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ამაზე ადამიანური ფაქტორი. ყველგან ნებისმიერ ისტორიულ მონაკვეთში, ნებისმიერ სისტემაში. შესაბამისად, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაადასტურა, რომ მას ჰყავს მსოფლიოში საუკეთესო პოლიტიკური ისტებლიშმენტი ორივე პარტიის წარმომადგენლების სახით, რომლებმაც აი ამ ურთულესი კრიზისიდან მოახერხეს ისე გასვლა, რომ ყველა ინსტიტუტმა შეიძლება ვთქვათ, რომ გამართულად იმუშავა კაპიტოლიუმის დაცვის გარდა, დაცვის სამსახურის გარდა. მაგრამ ეხლა რაც შეეხება მოლოდინებს, შეიძლება ითქვას, რომ პრეზიდენტი ბაიდენის საგარეო პოლიტიკური გუნდი, ეს არის ობამას საგარეო პოლიტიკური გუნდის რაღაცნაირი რეინკარნაცია, იგივე სახეებს ხედავთ, როგორც აი ბატონ სალივანი, ისე ბლინკენი, რომელიც ბაიდენთან ერთად უკვე მრავალი ათეული წელია მოდის, შეიძლება ვთქვათ, ქაბატონ ნულანდი, რომელიც ნამდვილად არ განეკუთვნებოდა დემოკრატიული პარტიის საგარეო ისტებლიშმენტს, მაგრამ მან თავის მუშაობით ობამას სახელმწიფო დეპარტამენტში მოახერხა, რომ ამ ისტებლიშმენტის ნაწილი გამხდარიყო. დღეს ის კვანძო თანამდებობაზე ინიშნება ბატონი ბლინკენის მოადგილედ პოლიტიკურ საკითხებში. ეხლა ჩვენ უნიკალური მდგომარეობა გვაქვს და ჩვენთვის არც თუ ისე უსარგებლო შეიძლება ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველად ხდება, რომ აი ამ მასშტაბის, ეხლა ამერიკაში ყოველთვის იყო ძალიან ორპარტიული მხარდაჭერა, იგივე საქართველოს მიმართ და ორპარტიული გაგება იმის არასაფრთხეს წარმოადგენს რუსეთი, მაგრამ ამ დონეზე, ამ მასშტაბით, რუსეთთან დაკავშირებით ორპარტიული სწორი წარმოდგენები იშვიათად ყოფილა, რომ ასე დამთხოვდა. თვით რომ ეს არის ისტორიული მომენტი მათ შორის საქართველოსთვისაც. ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური მომენტი, შეიძლება ესე შევხედოთ, სხვადასხვა ანატომიით სრულიად. რესპუბლიკური პარტია ტრადიციულად ყოველთვის ასეთი იყო, დემოკრატიული პარტიის რადიკალიზება რუსეთთან დაკავშირებით მოხდა 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. ხოგემნა ანატომია სხვადასხვა, მაგრამ რამშოვებაკ შედეგი ასეთი იქნება. ეხლა რა შეეხება, შედეგი არ ვიცი როგორი იქნება, უბრალოდ ამ მომენტისათვის ჩვენ ხედავთ ძალიან ნათელ წარმოდგენებს, თუ როგორ უნდა იმოქმედოს მედონ პუტინთან მიმართებაში და ნაცალ სურვილებს და დანიშნეს ნახავთ ყველა შემთხვევაში. ეხლა რაც შეეხება თვითონ საქართველოსთან დაკავშირებით რა მოლოდინები უნდა გქონდეს. ჩვენო კარგად გვესმოდეს, რომ მე არ მიყვარს შეთქმულების თეორიები, არ მიმართავ ხოლმე ხშირად ტელეეკრანებზე მათ გავრცელებას, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ გადაწყვიტა ჩრდილში გადასვლა ბიძინა ივანიშვილმა და ასე რომ ვთქვა საკუთარი თავის დავიწყებას მიხო ხელი, რომ ვინმეს დაავიწყოს თავის თავი, არ ვიცი ახლა ეს როგორ გამოვა. ალბათ ისიც არის სხვა მიზეზებთან ერთად, რომ ამ წუთას ბაიდენის საგარეო ადმინისტრაციული გუნდი და თავად ბაიდენიც არ უნდა მათ რადარზე მოხდეს ერთპარტიული პარლამენტით მათ შორის. არა მარტო ერთპარტიული პარლამენტი, ეს არის ის ხალხი, რომელიც მას უშუალოდ ყავს გადაგდებული, მოტყუებული და გადაგდებული. მათ შესახებ ის ვერ აღარავის ვეღარ მოატყუებს თავის თავის შესახებ, განსაკუთრებით დღევანდელ აი ამ ხალხში, ვინც ჩამოთვალეთ. ყველან ძალიან კარგად იცის, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, რაზე არის წამსვლელი ამ ხალხს, მასთან ნამუშევარი აქვს და ბიძინა ივანიშვილს ის თავის ტრადიციული მეთოდით, როგორც ეს ყველა ქართულ ხალხს გაუკეთა, თავის ამომრჩევლს გაუკეთა, თავის პარტიას გაუკეთა, ასევე მოიქცა იქაც. ისინიც გადააგდო, ისინიც მოატყუა და აქ ეხა დასამალიც არაფერი არ არის, არანაირი რამე. საიდუმლო შეთანხმებები კი არ არსებობდა, საქმე შეეხებოდა საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალს და იმას, რომ საქართველოში არ უნდა მომხდარიყო სასამართლოს პოლიტიზაცია, არ უნდა მომხდარიყო პოლიტიკური დევნა. მადლობა ირაკლი. დაგიბრუნდები.